ხელისუფლების განაპირობა კიდევ ამათერ ტერიტორიის ოკუპაცია, თუმცა მეორე სხვა აბალანსები და არეგულირები თარგმული პარაგრაფებზე მაინცაა მიუხედავად იმისა, რომ ზეთოს უადეკანებდა დიპლომატიური თეთრობები და არ აღიარება როგორც გარანტია ადამიანის უფლებები და შესაძლებლობები. რუსეთი თავისუფლად ერთებს ჩვენს ტერიტორიებს და აი რამდენად არის ეს მისაღები და თუნდაც კანონის მხრივ რამდენად არის ეს მისაღები და როგორ არის დაცული ჩვენი საზღვრები. საგარეო ფაქტორებსაც, მაგრამ ეს არის ჩვენი სამშვიდობო პოლიტიკა. დაინტერესებს ამ პოლიტიკის ფონზე კონკრეტულად საერთაშორისო არჩევა კავკასიის რეგიონის ქვეყნებთან ურთიერთობა და რამდენად არის მათთან კავშირი მჭიდრო და მეგობრული, როგორც საქართველოს ჭირდება. ეს ძალიან საინტერესოა ჩვენი ხელისუფლების მიერ დაამოსებული სამშვიდობო პოლიტიკა. არ ყოფილა მთელი ამ წლების განმავლობაში ესე ღია კაფიო და კარპელო დარგვამი, რომ ერთადერთი მიმართულება, რომელსაც ხელისუფლება და ჩვენ ქვეყანა ირჩევს, ეს არის სამშვიდობო პოლიტიკა. ჩვენი წარმატებები ევროკავშირის მიმართულებით, თანამშრომლობა ნატოს წევრებთან, ნატოსთან და ნატოს წევრ ქვეყნებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ახალზე გარკვეულ შედეგებს და მნიშვნელოვან შედეგებს აღწევდა ჩვენ გვაქვს რეალური ხელშესახები შედეგები, თუნდაც საკანონმდებლო დონეზე ამერიკის შეერთებულ შტატებში დაფიქსირებულია ოკუპაციის საკითხი და ჩვენ რუსეთის ქმედებებთან მარტო ხარდაჭერა ჩვენი ქმედებების ხარდაჭერა რუსეთის საწინააღმდეგო და ასე. თუმცა ეს მუდმივ არჩევა ჩვენ უსაფრთხოების ესე თავარ გამოწვევად ეს კონფლიქტური ზონები, კონკურირებული ტერიტორიები, რუსეთის ქმედებები და ჩვენ ვცდილობთ რომ პოლიტიკური მეთოდების სწორი პოლიტიკი, ძალიან ფრთხილი და გააზრებული პოლიტიკა სწორ ხაზზე გავიაროთ და წარმოთ შედო პოლიტიკა ჩვენს უკვე კონფლიქტურ რეგიონებში პლუს უკვე საერთაშორისო ასპარესზე ყოველთვის აღმოჩნდა ის პრობლემები, რომელიც არის და ამ კუთხით საერთაშორისო თანამეგობრობა სწორი ინფორმაცია ქონდა რაც თავად ჩვენ ხარეს იყოს ყოველთვის და ამასაც მე დაკლებათ ვახცევ. არ მესმის როგორ შეიძლება ქართველებმა ისაუბრონ იმაზე რომ შეიძლება მათ კონდეთ კავშირი რუსეთთან, იქნება გამომდინარე ძველი ისტორიას თუ გავიცანთ რუსეთი იყო ჩვენი ოკუპანტი, რომელმაც მრავალსაუკუნოვანი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორია წაგვართვა ფაქტობრივად და თუ ამ პერიოდს დავიწყებ მაშინ უახლესი ისტორია რომელიც 2008 წლის ოქტომბერს თვალწინებს არ არის მიზან შეწონილი ჩემი აზრით რომ რუსეთთან კონდეს ის კავშირი რომელიც საუბრობენ და იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა გზა და გასასვლელი და ხარდაჭერა გვჭირდება ეს ალბათ უფრო ევროპაში უნდა ეძიოთ თუმცა ამ ყოველფრის ფონზე ჩემი აზრით არ უნდა დაიკარგოს კავკასიის რეგიონის ქვეყნებთან კავშირი რომელიც აუცილებელია რადგან ის ჩვენი ახლო მეზობლები არიან რადგან მე საქართველოს მომავალს ვხედავ ევროკავშირში ევროპულ ქვეყნებში სადაც წიწვა და წარმატება არის ჩვენს ქვეყანას რუსეთი თავისუფლად იერთებს ჩვენს ტერიტორიებს რომელიც კანონშიც არ არის დაწერილი თავისუფლად ხდება ესე იგი ჩვენი ტერიტორიების დაკავება რომელიც ეს ჩვენ მოსახლეობისთვის მისაღები არ არის რა თქმა უნდა შეიძლება ეს ჩაითვალოს ერთ-ერთ მისაზად იმისთვის რომ ჩვენ არ ვთქვათ რუსეთს მას განაპირობა კიდევ ამათერ ტერიტორიის ოკუპაცია თუმცა მეორე მსხვილ მე ამბობ რუსულ ქართულ ტერიტორიებს გამომდის საუბარი და ჩვენ საქართველოს და ევროპის ფართო მაგრამ